Da, mi-ndarăm cu atât să urc să le scardă, ce am mai curat pe mațit. Să testa armăt udes, cu atât să mă gazeb și am tava ze pe bit. Este o mizanit cu enit. Mocle, mocle sau nu vin, eu sau nu vin. Mă curat pe smocle, de ce am curat vișe să fie numele de gada vide. Cita temaze. Ce în webgurze, sabgi, am amușavet, e greu să nu vin fact check, vreau să scui site-a și să aris, este site-i, romelic analogic, ce în site-i, zgad noi, ce în amuțo, zgad cu pactep, este aris stari, nacleva stari, simartle, meții la simartle, tu ari. Și asta înseamnă că gaut este ce le bait cost RTT. Anu, ai 0% în ganul de vis tema rom, tu cot, să-ți mai ganul de vis un produs, vihti, igive tanha, să asta scot, cheși cu gada mehada, nagde în gara ce Da, da, din dar rom, este asta, este araris, nu, visa sa interesa și eu, ce web gurdesc cu leva, n-a fost, mă gândesc, s-a văzut, da, scot gama uidei, rom, are mai 0% în ganul de vis, adică, da, arar se bobs. Ești la mudare, nici o bancă, ma ne ne lasă reclamă o campanie, și uori, că am slogan, ai ce 0%, 1% o gană de vis. Tehnicis magazin, să arăt cum tu. Tehnicis magazin, stilul benu, mai am sloganit, cu atât nizidon. Hode, rahte, bai, se ghi procent, iar aris, ma gram sinam duile și arse bobs, rogos, De arceti produs cele mai este idealul real, era asta ce reclamă și eu cred că am la gavitualistină. Ce în mahoare, bleb, stori, da, chit, când mă uzo de tro, carga da, cu ideea, pirovesc, carga da, gaiți. Ara, de stat, ce în tarmă din tehnicis magazie, bi ai bați de bit, sit cu sit cu it, da, cu eu bine, bine, rom, este televizor, rom, care sit cu azi, ata silare, cu un cactu procent, o canoa, da, am televizor și ca da, ești cum colo, da, ata slars. Anu, da, mere, și am de ce în itanam și romeli, mi disam tehnicis magazie, și da, mă se obne, bine, rom, roțe obne, rom, da, mi toalet, sa bolodiam, și am mersit, și am de grand, de nekneba, tanha, Anu, aha, am și ara pele ara regasa cu ele, prin exemplu, mi-e vaccine marketingului hrike. Dar când ești se schiche, ule, brivi se schiche, ule, se schiche, zavisa obra, te trebuie să mai scuitru. Gano de bar, da, cu trogor, sa ciucari. E sari, ce ule, brivi se schiche, romeli, sa, da, a clobit ori sami procenti, ta zuire, scovel tuurat, producte izgire, bule bas, da, sa co zuiri producte gamodi, sa bolođam și gano de bar. Vidreți că sa mă hvale, bo se schiche. Magram, e sari, zalean comportului, mi dihar magazia și mogeți ona telefoni, icoșe ghizlia, arts nova mitano, zame, hutme, uci da gimt kicebe, e sari, comporti romazlet, banki, șesa vam se tau iscrivi în țeus garu pe un risc, da isi rom rode sa-ți coați hepasit snobi zgare și izgazi de ușen sesc, es nișinau strom, is tau iscrivi în țeus garu pe un risc, si ghep, si mitom, și eleva și verga de aici, do, coați ablo geamși, da, mitom, es ari, sunt țara, atunci când ce în holotuis, eronului banki, coați politica, ce sari strom, în cazul da controlezi, să reclamă o campanie, să banke, bici, ce înceau, dar să reclamă o campanie, bici, monitoring, da, am să mă uit, uco de holmerom, da, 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 Tânăm și omul scandal, zilele sunt două de mii scandale, te știi, chiar omenit. Erter tehnicis magazie și usa pute bude tavistui sasuro sarat chmancanis, omul și zanet surda. Anuk argadit sa dam sarat chmancanis pasi, da el de bude pasta clebas.
გამაცხადა ფასდაკლება, ესეთი გრანდიოზულ წარწერებით ამ ტექნიკის მაღაზიაში, მივიდა ამ ტექნიკის მაღაზიაში და იყო ისევის ფასი, ოღონდ ეწერა რომ ეს არისო ფასდაკლებული ფასიო. Ანუ მაინტერესებს ამას ვინმე აკვაიკო, შენ სიცი ხო ამის შეიძლება. კი, მე ვიცი, არა მე ჩემ თავზე გამოვცადე. ეს მარტო საერთხმანქანს არ ეხება, ძალიან ხშირია. ამას აკონტროლებს ვინმე, ანუ თუ არა, ანუ ფასდაკლება, ფასთა კონტროლი ზოგადად ცოტა ბიზნესზე. ეს სინდისიერებაზეა დამოკიდებული. რა თქმა უნდა, ბიზნეს ობიექტის აქტივობაზეა დამოკიდებული და იმ ორგანიზაციაზე, რომელიც ამ პროდუქტს ამ ასე თუ ისე ყიდის და ის მას რა ფასდა ადებს და ასე თქვა რა სახის აქციას გამოაცხადებს. არ მომატყუებს ეს მისი? ხო, თავისთავად და მისი გაკონტროლება. კარგი, ახლა საუბრობდით ჩვენ კომფორტულობაზე, ვთქვა, განვადების პროცენტიანი სუპროცენტოზე სიტყვა კომფორტული ახსენეთ, მაგრამ როგორც ამბობენ, მე ვარ აბსოლუტურად გამოუცდელი ამ სფეროში და რაღაცა ისე მოვახცია ამას აკამდე, რომ არ მისარგებლია, მაგრამ ყველაზე კომფორტულიაო, ასე კომპიუტერთან რო დაჯდებიო და პირდაპირ ინტერნეტით რო რაღაცა ნივთ შეიძლება. ეს იქნება ტანსაცმელი, კოსმეტიკა, ელექტრო მოწყობილობა თუ არ ვიცი რაღაცა უცნაური ნივთი რომელიც აქ არ მოიპოვება. ონლაინ შოპინგი ეგრეთ წოდებული. და სხვა შორის მე ვარ ხოლმე აი გულზე გამსკტარი და სულ ვაპირებ რომ არა მეც უნდა დავიწყო ონლაინ ყიდვა რაღაცების, იმიტომ რომ მოაქვთ და მიხეთქავენ გულს რომ ეს ვიყიდე რა 20 ლარად, 20 ლარი გამომივიდა, ამაში 18 ლარი გამომივიდა, ამაში რაღაცა ძალიან ლამაზ ჩანთაში რაღაცა 60 ლარი, როცა აქ 400-ები და 500-ები ღირს და არა. ძალიან კარგი საშუალებაა ონლაინ შოპინგი, ანუ ბოლო წლებში მით უმეტეს ძალიან აქტუალური გახდა მთელ სოფლიოში და საქართველოშიც. არსებობს სპეციალური ვებ გვერდები, რომლებზეც შევდივართ და სხვადასხვა სახის პროდუქცია მართლა და NMC-დან დაწყებული, შეიძლება როიალის კი შეიძინოთ. ამიტომ რასაც გინდათ შეიძლება ნებისმიერი ქვეყნიდან ჩამოგიტანენ, არ შუამავალი ფირმებიც უკვე რომლებსაც ჩამოაქვს ადრე თქვა პრობლემა იყო, რომ შეიძლება შეგეძინა ამერიკაში რაღაც მისამართზე მიეტანა და არჩევოთ. ეხა უკვე ქართული ფირმა ჩამოგიტანს. ეს არის ძალიან კარგი საშუალება. პირველი ის, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ არის ძალიან იაფად, შედარებით იაფად ვიდრე თქვა ადგილზე პროდუქცია. ერთ შეიძლება პრობლემა აქვს, ეხა ქალები განსაკუთრებით ხელი თუ არ შეეხედა თუ არ ნახეთ ეს კაბა თუ ქვედა ბოლო რაც ყიდულობთ, მაგრამ ბევრმა ძალიან კარგად აუღო ამას ალღო. მაღაზიებში ბევრ სიარულ სქვათ იქ ფასების ნახვას, სიარულ დაღლას ურჩევნია, რომ ნახოს ინტერნეტში ზომაც შეიძლება შეარჩიოს იქვე და ყველაფერი და ნებისმიერ ნივთს შეხება. ფასზე უფრო არის სპორტულობრივი ჩაოლებრივი და უფრო ჩანს ზომები ხანდახან. ხო, ანუ შეიძლება ერთი ორჯერ ვიღაცას არ გამომართოს, მაგრამ როგორც მე გეტყვით რატო არ შეგვიძლია ონლაინი, იმიტომ რომ გონია რომ ეს არის დაკავშირებული ცოტა მეტ პასუხისმგებლობასთან, ანუ იმიტომ რომ თქვათ ბარათზე რაღაცა ცოდნა გჭირდება, ხო რეალურად? მე ეს ცოდნა რახან არა, მაგრამ გონია რომ ვერ ვიყიდი. ჩვენ შევესწრებით რომ ცოტა გავაოღრმაო თქვენ. გამოსულა ხო ესეთია, ბევრი აკეთებს ეს კონკრეტულად იმ თანხას დადებს, რაღაც ბარათია ცალკე მარტო მაგისტვის და რისკი არ არის, მინიმალურია. მაგას არ ვიძახი, ანუ იქ რაღაცა ცოდნა. ხო, რისკი ნაკლებია, მაგრამ ის არის, რა ქვია, მაგრამ ცოტა არაკომფორტულია რომ აი დამაი იმ ბარათზე შეიტანო თქო. მე საერთოდ ვერ ხვდები. რაღაცა მგონია რომ სადღაც აქ აფეორის ელემენტი ურევია, იმიტომ რომ უნდა დარეგისტრირდე მონტანას შტატის რაღაცა მისამართზე, რაღაცა road ნომერი. აი ვერ ხვდები, იმიტომ რომ დათო არის გამოცდილი მომხარებელი. საკვის მაგაშია რომ აი უმეტესობა ჩვენ მომხარებლებს ზუსტად აი მაგის პრობლემა აქვს, რომ ცოტა ვერ ერკვევიან ამ მისამართების დარეგისტრებასთან დაკავშირებით. სინამდვილე ეს ყველაფერი ძალიან მარტივი და ძალიან ასე ვთქვათ სრულფასოვანი და სრულყოფილია. რატო ვთქვათ ევროპული ან ამერიკული მისამართი და რატო ხდება ამ მისამართების სწორედ რეგისტრირება? იმიტომ რომ ნუ ჯერჯერობით სამწუხაროდ ესეა და იმედი გვაქვს რომ მალე ეს გამოსწორდება. საქართველოში საერთაშორისო ასე ვთქვათ ტრანზიტები ბევრ საიტს და ბევრ ქვეყანას ჯერჯერობით არ აქვს, ანუ არ არის ის მომსახურება რომ პირდაპირ ევროპული ქვეყნებიდან და ამერიკული ამერიკიდან პირდაპირ ჩვენი ამანათები პირდაპირ ის საქართველოში მოდიოდეს და ამიტომ არის საჭირო რომ რაღაც გარკვეული შუამავალი ორგანიზაციები გჭირდება, რომლებიც იმ კონკრეტული ქვეყნიდან ჩვენ საქართველოში ამ ჩვენს შეძენილ პროდუქტს ტრანსპორტირებას გაუწევენ. შესაბამისად აუცილებელია პირველი ეტაპი, აუცილებელი წარმოადგენს ის რომ ჩვენ უნდა დაარეგისტრირდეთ რომელიმე იმ მომსახურე ქართულ კომპანიაში, რომელიც სამ ტრანსპორტირებას უზრუნველყოფს. მრავალი კომპანიაა უკვე საქართველოში, ძალიან ბევრია და ალბათ დარწმუნებული ვარ რამოდენიმე მათგან უკვე თქვენ ძალიან კარგად იცით, ყველაზე ესე ვთქვათ ფართო გავრცელებული არის და შემდეგ ისინი რომ იქ მათ საიზე რომ დაურეგისტრირდებით, შემდეგ ისინი გვანიჭებენ ჩვენ უნიკალურ პირად ნომერზე გარკვეულ მისამართს ამერიკაში, ევროპაში, უკვე ჩინეთშიც კი არის
შესაძლებელი და კიდევ ბევრ მრავალ ქვეყანაში. Შესაბამისად, ნებისმიერ უკვე იმ კონკრეტულ საიტზე, სადაც საიდანაც ჩვენ გვინდა შევიძინოთ ესა თუ ის სახის პროდუქტი, იმ საიტზე დარეგისტრირებისას ჩვენ უკვე უნდა შევიყვანოთ ჩვენი მომსახურე კომპანიის მიერ მოცემული მისამართი ამერიკაში, ევროპაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Რეალურად რა მისამართებია ეს? საფუშ და სასვენებლად როგორ ჩავა გასაგებია, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის ჩვეულებრივი საწყობები ამერიკაში, ნუ განვიხილოთ ყველაზე ფართოდ გავრცელებული ამერიკის მისამართი, ამერიკაში სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა შტატებში, სხვადასხვა შესაბამის ორგანიზაციებს აქვს საწყობები, ჩვეულებრივი ოფისები აქვს, ნაქირავები აქვს, რა თქმა უნდა, ფართები აქვს ოფისები, ნაქირავები, სადაც აქვს საწყობი გაკეთებული და იმ კონკრეტულ ადგილში ხდება ყველანაირი პროდუქტის მობილიზაცია. ანუ შენ რო იწერ, გიგზავნიან იმ საწყობში და შემდეგ ქართული გადამზიდავი კომპანია იმ საწყობიდან აღწევს ჩამოაქვს საქართველოში შენი პროდუქტი. კი ბატონო, ანუ ძალიან მარტივად და საკმაოდ მოხერხებულად არის ეს ორგანიზებული. აქედან გამომდინარე იმის შიში, რომ ამ მისამართების რეგისტრაცია შეიძლება დაგვაბნიოს, მინდა გაგიქარწყოთ ეს. კარგი, ბარათს რაც შეეხება და მის უსაფრთხოებას, ხშირად გამიგია, რომ ფული ჩამომეჭრა, საწავიდა. რა უნდა ვქნათ, რომ უსაფრთხოდ ვიგზნოთ ამ ხერხს? აუ, რამდენიმე ეტაპია რეგისტრაციის, ჭირდება გარკვეული მონაცემები, მე ჩემ პირად ბარათზე მაგალითად შემიძლიათ გაჩვენოთ, რა მონაცემები უნდა ბანკის სახელწოდებას დავხარავ აქ. ხო, რეკლამაში ვარ ჩამოყალიბებული. ანუ არის 16 ნიშნა კოდი, რომელიც შეგყავს, რა თქმა უნდა, პირადი მონაცემები, სახელი, გვარი, ის ამერიკული მისამართი, ყველაფერი შეგყავს. შემდეგ შეგყავს ბარათზე ამოტვიფრული 16 ნიშნა უნიკალური კოდი, რომელიც მხოლოდ ჩვენია, მხოლოდ ამ ბარათზეა და არავის არ ეკუთვნის. შემდეგ აქვე ქვევით აწერია ვადა, როდემდე აქვს ვადა ამ ბარათს და შემდეგ უკვე უკანა მხარეს, ეხა ასე დავაფარებ, უკანა მხარეს არის 7 ციფრი და ბოლო 3 ციფრი, ეგრეთ წოდებული CIC კოდი, შეგყავს ეს სამი ციფრი. ბიჭო, ბანკის სახელს რო აფარებ, კოდები რო ვიცით შენი ყველა? კოდი არ ფსაშ. და ეს შეგყავს ეს მონაცემები, მისამართი და ანუ ჩვენი ბარათი უკვე ამ მიბმულია ამ ანგარიშზე. შეიძლება იყოს. რეალურად ეს ის მონაცემებია, რის მეშვეობითაც ხაკერები ეხავენ ამ ინტერნეტ საიტებს და ეს მეშვეობითაც ხდება თანხის ჩამოჭრა. მაგრამ აქამდე რო არ მივიდეთ, პირველი დანიშნულება და პირველი მნიშვნელოვანი ფაქტორი ის არის, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომელი საიტიდან ახორციელებთ ამ თუ იმ პროდუქტის შეძენად. სანდო უნდა იყოს ეს? აუცილებლად რამოდენიმე საფეხურია, როგორც გიორგი მახსენა და შესაბამისად ეს საფეხურები აუცილებლად უნდა დავიცვათ უსაფრთხოებისთვის. აუ, პირველი როგორც ახსენეთ, რა თქმა უნდა, ბარათის უსაფრთხოება, მაგრამ სანამ ბარათამდე მივალთ, აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომელი საიტიდან ვახდენთ ამ თუ იმ პროდუქტის შეძენას. შესაბამისად, აი, დავწერ კარგად, რომ გავაგებინო მომხარებელს. თუ ესეთი გამოცდილი სახართ ონლაინ მყიდველი, ну висит მიგვიწერეთ სანდო საიტები რა მოხდა? ხო არ არის? ანუ აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ იმ კონკრეტულ საიტზე, სადაც შევდივართ, აუცილებელი წესით სანამ საიტი იქნება, იქნება ასეთი აბრევიატურა http და s. აუცილებლად გაითვალისწინეთ, შემდეგ ასე ორი დახრილი ხაზი და მე იქნება ვთქვათ www ebay.com და ასე შემდეგ, ან სხვა ნებისმიერი საიტი. აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ საიტის წინ აი ეს https-ით, აი ეს ნიშანი, აი ეს ასო security, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ესა თუ ეს საიტი ჩართულია ეგრეთ წოდებული SSL საერთაშორისო სისტემაში, რომლის მეშვეობითაც ხდება ამა თუ იმ საიტის დაცვა ეგრეთ წოდებული გატეხვისაგან ჰაკერების მეშვეობით. და ანუ აი ეს უნდა იყოს აუცილებლად. არის საიტები, რომლებიც უბრალოდ აი http-ით არის იწყება და ეს ნიშნავს, რომ არ არის დაცული ეს საიტი. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ეს აუცილებლად ისეთ საიტებზე არის მითითებული, სადაც აი ხდება რაიმე ნებისმიერ სახის ონლაინ შოპინგი, ან ინტერნეტით რაღაცის შესყიდვა როცა ხდება, აუცილებლად უნდა იყოს ეს მისამართი. ხოლო კომპიუტერიც აუცილებლად დაცული უნდა იყოს, ჩვენი კომპიუტერი, ანუ ანტივირუსის პროგრამა უნდა კონდეს დაყენებული და რა თქმა უნდა ბარათი უნდა იყოს. სასურველია რომ ბარათი თქვათ, ძიმამ თავიდანვე ახსენა, რომ აი ცალკე ბარათი კონდეს, რომელსაც ვიყენებთ ამ ონლაინ შოპინგისთვის. და რა თქმა უნდა ჩვენ როდესაც სადებეტო ბარათებზე საუბრობდით, შეიძლება საკრედიტო ბარათითაც სხვათაშორის გამოწერა, პრობლემა არ არის. ბევრ საკრედიტო ბარათ სპეციალური დაზღვევა აქვს, თქვა არალეგალიზებული ჩამოჭრისგან და აუცილებლად SMS სერვისი კონდეს ჩართული, როგორც კი თანხა ჩამოიჭრება, მოგდის SMS-ი. და აუცილებლად რა თქმა უნდა უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ არანაირი საკომისიო ამ შემთხვევაში ბარათზე, ბანკი არანაირ საკომისიოს არ გვარიცხავს. ანუ სადებეტო ბარათზეც და საკრედიტო ბარათზეც, რომელსაც შეიძლება ის განაგდები სხვა საკომისიოები კონდეს,
როგორც აი ჩავთვალოთ ონლაინ რაღაც ტერმინალში გავგვიტა ის პოს ტერმინალებზე რაზეც ვისაუბრეთ მაღაზიაში რომ ვიხდი და ვატარებ ასეთია უკვე ელექტრონული ინტერნეტში ჩავთვალოთ იქ ვატარებ ბარას ავტომატურად მოგდის SMS-ი თანხის ჩამოწყის შესახებ და არ გვაკლდება SMS-ი ძახში რა ჩემი მეგობრებისგან ვიცი 24 საათი ზოგჯერ მეტითაც აგვიანებს და არ ხარ იმ წუთში დარწმუნებული ჩამოხდა ჩამოწყება თანხა და აი მანდ არის ერთი საკმაოდ საინტერესო მომენტი. რამდენჯერმე ორჯერ მქნიათ თქვას რაღაც ეს თემა. ხო, ანუ მანდ არის ერთი ასეთი საინტერესო მომენტი, ანუ ძირითადად ეს ხდება უფრო ინტერნეტ შოპინგის დროს და ბარათის პოსტა პოსტერმინალზე გატარების დროს. როდესაც ვახდენ ჩვენ ასეთ სახის ოპერაციას ბარათის მეშვეობით, ჯერ ხდება თანხის ასე თქვა დაბლოკვა ანგარიშზე, ანუ ხელმიუწვდომელი ხდება ჩვენ ანგარიშზე შეიძლება გვიჩანდეს ეს თანხა ინტერნეტ ბანკში რომ გადავამოწმოთ, მაგრამ იქვე გამოჩნდება რომ აუცილებლად ეს თანხა არის ბლოკში ზის. ას ნიშნავს ბლოკში ამ თანხის ჩაჯდომა. რეალურად, როდესაც ხდება ოპერაცია, ხდება ბანკსა და სავაჭრო ობიექტ შორის ინფორმაციის მიმოსვლა. ანუ რეალურად უნდა განხორციელდეს გარკვეული ტრანზაქცია, ასე ვთქვათ. და შესვლა-შესვლის ჩამოჭრა. აქედან გამომდინარე, სანამ ეს თანხის ჩამოჭრა, ასე ვთქვათ, რეალურად მოხდება, სავაჭრო ორგანიზაციას და ბანკს ახდენს ამ მონაცემების მიმოსვლას და ასე ვთქვათ, გაფრთხილებას გაშიფვას, რა თქმა უნდა, დრო ჭირდება. პირველ რიგში, ნუ ორგანიზაცია ინტერნეტის გულისხმობ, ახდენს გადამოწმებას ნამდვილად თუ არსებობს ის პროდუქტი საწყობშია ჩვენ შევიზნენ ნამდვილად ხომ არსებობს და ზომას და წონას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ნამდვილად არის და მას არ დაჭირდება ტყუილად ამ თანხის ჩამოჭრა რეალურად ეს ყველაფერი რომ დადასტურდება და ურთიერთმიმოსვლა რომ დასრულდება ბანკით რომ დაადასტურებს თანხის არსებობას ანგარიშზე და ორგანიზაციას დაადასტურებს რომ ეს პროდუქტი ნამდვილად არსებობს ამის შემდეგ მოხდება უკვე რეალურად თანხის ჩამოჭრა ბუღალტრული ოპერაცია როგორც აქედან გამომდინარე აი ამ თანხის დაბლოკვის ნუ შეგეშინება და ნუ აღიქვათ იმას რომ ეს თანხის დაბლოკვა რაღაც გარკვეული დაიკარგა ფული ხო სიფთხიან უსაფრთხოება ან რამეს თანხის დაკარგვასთან არის დაკავშირებული. კიდევ ერთი მომენტი, რაც გვინდოდა აღვიღნიშნა ინტერნეტ შოპინგთან დაკავშირებით, მნიშვნელოვანი ფაქტორი, როგორც გიორგი მაღნიშნა, საკომისიო ონლაინ შოპინგთან დაკავშირებით არის აბსოლუტურად ნული და არანაირი საკომისიოები არ არის. თუმცა არის გარკვეული ხარჯი, რომელიც ხარჯსაც ჩვენ შეგვიძლია ამ დღესდღეობით მაგითო გვინდა რომ გაგიწიოთ რეკომენდაცია, რომ ეს ხარჯი ჩვენ არ გავწიოთ, არის ეგრეთ წოდებული კონვერტაციის ხარჯი. შეიძლება ეს შემთხვევა, როდესაც ჩვენ შოპინგობთ, ისეთ შემთხვევაში, როდესაც ანგარიზე ჩვენ ლარი გვაქვს განთავსებული და 100 დოლარში მე შევასრულებ თუნდაც თქვენ და ორი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. აქედან გამომდინარე, აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღებას რა ვალუტაში ვაჭრობთ, ანუ დამოკიდებულია ეს რა თქმა უნდა იმაზე რომელ საიტზე ვაჭრობთ, ანუ ეს საიტი რომელ ქვეყანას მიეკუთვნება, ევროზონა იქნება თუ ამერიკის ზონა იქნება თუ აზიის ზონა იქნება, შესაბამისად იმ ეროვნულ ვალუტაში მოგვიწევს ჩვენ ვაჭრობა, გვინდა ეს თუ არ გვინდა. აქედან გამომდინარე, აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება, რომ ჩვენ ანგარიზზე გვქონდეს შესაბამისი ვალუტა. და რატო ამას მარტივად აგიხსნით. მაგალითად ავიღოთ რომ ჩვენ გვაქვს ჩვეულებრივი პლასტიკური სადებეტო ბარათი, რომელზეც რა თქმა უნდა ვიცით ყველამ რომ მიმაგრებულია რამოდენიმე სახის ვალუტა. ეს იქნება, ნუ ავიღოთ თქვათ ანგარიშის ნომერი და ეს არის როგორც წესი ბარათზე მიმულია 4 ვალუტა, ეს არის ლარი, ევრო, დოლარი და ფუნტი სტერლინგი. აქედან გამომდინარე, იმის მიხედვით ჩვენ რომელ საიტზე ვაჭრობთ, იმაზეა დამოკიდებული რომელ ვალუტაში ჩვენ ჩამოგვეჭრება თანხა. აქედან გამომდინარე, მაგალითად, თუ ჩვენ გვაქვს ანგარიშზე ლარის ანგარიშზე გვაქვს თანხა, თქვათ 100 ლარი და ჩვენ ვაჭრობთ ამერიკულ საიტზე, შესაბამისად ლოგიკურია რომ ჩვენ თანხა უნდა ჩამოვაჭროს დოლარში. დოლარის ეკვივალენტი ლარში. რა თქმა უნდა. და ჩვენ გვჭირდება რომ ჩვენ გვჭირდება რეალურად 50 დოლარი, ხო ასეა. აქედან გამომდინარე ჩვენ დოლარის ანგარიშზე თანხა არ გვიდევს, გვიდევს ლარის ანგარიშზე და ჩვენ ვალდებული ვართ, ანუ ბანკი ამ შემთხვევაში ვალდებულია რომ ეს 50 დოლარი ბანკის კომერციული კურსით შეიძინოს 50 დოლარი. და რას ნიშნავს ბანკის კომერციული კურსი? ეს გაცილებით მაღალი კურსია ვიდრე ბაზარზე არსებული ეროვნული. დიახ, ძალიან საკმაოდ დიდ თანხას კარგავდა რომ დოლარში თანხებზია საუბარი. ანუ ის რომ 100 ლარი ჩვენ ვაქვს აი ამ 50 დოლარის შეძენას, რაც რეალურად ჩვენ კონვერტაციის ხარჯს გვიმატებს. ანუ ყიდულო გამომაქვს ფული ლარებში, ყიდულო დოლარს და სხვა დოლარის ანგარიშში. ეგრე გავაკეთოთ და რეალურად სასურველი ეგრე გავაკეთოთ, რომ ვიყიდოთ ის ეროვნული ვალუტა რა ვალუტაში უნდა ვიშოპინგოთ, იმ კონკრეტულ ანგარიშზე ეს თანხა დავდოთ და ძალიან თავისუფლად წნარად
გავაგზავნოთ ჩვენთვის სასიაუნო შოპინგ თერაპია. გასაგებია და იგივე ხარ გაგზავნებას უცხოე. კი ბატონო. თქვათ დავჯექი ნერვები მოვიკრიბე, შევარჩიე ზომა, ფერი, ჩავაგდე კალათაში, გადავწყვიტე დავაჭირე ღილაკს ხელი. შემდეგ რაღაცა განბაჟება წირდება ამ ყველაფერს. გაჩნია განბაჟება არ წირდება ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა. ზონების რეგულაციები არის. ანუ საქართველოს კანონმდებლობით რეგულირდება ეს ყველაფერი ნებისმიერ პროდუქციაზე, თქვა, როდესაც საზღვარს გადმოკვეთს, თქვა, რაღაც პროდუქცია, თუ ეს არის 300 ლარზე მეტი ღირებულების, მას უკვე წირდება განბაჟება. ან თუ არის, თქვა, ერთგვაროვანი საქონელი 3-4 და მეტი, აი ერთგვაროვანი საქონელი, თქვა, ერთნაირი ფაქტაცმელი ზუსტად 4-5 წელი. Ესე იგი, ეს უკვე ადამიანს იმისთვის კი არ უნდა რა ვთქვა, თვითონ ჩაიწოს და ესე იგი უკვე რაღაცა იქ ვაჭრობ. აქაც არის გარკვეული ვარიაციები, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად, ანუ როგორც აღნიშნა გიორგი, 300 ლარს ზემოთ უკვე პროდუქციის ღირებულება ექვემდებარება აუცილებლად განბაჟებას და ეს არის 18% DGG. კი, რა თქმა უნდა, აი მაგას ვიტყვით, ანუ პირველი რაც ექვემდებარება ეს არის 300 ლარზე მეტი ღირებულების, შემდეგ 30 კილოგრამზე მეტი ღირებულების არის. თუ 300 ლარზე ნაკლები ღირს და წონით არის ძიმე ქვემდებარება განბაჟებას. კი ბატონო. ერთ-ერთი არამეხმარი. კი ბატონო, ღირებულება და წონა ცალკე, ანუ ცალ-ცალკე როც იყოს ნებისმიერ შემთხვევაში ექვემდებარება განბაჟებას. Да, ის 18% ღირებულების. დამატებული ღირებულების გადასახადი. ღირებულების საინვესტო ღირებულების 18%-ია და მესამე ვარიანტი არის, როდესაც იურიდიულ პირზე ჩამოდის ესა თუ ის საქონელი და დანიშნულება კომერციული საქმიანობისთვის ნებისმიერ შემთხვევაში, რომც არ აღემატებოდეს სხვა 300 ლარს, მაინც ექვემდებარება განბაჟებას. Да, სათხება ეს განბაჟება უნდა მივიდეს. А, ძალიან მარტივია იმ ორგანიზაციის სადაც რომელმაც ჩვენ ჩამოგვიტანა იმ ორგანიზაციის ოფისში უნდა მივიდეთ, იქვე ადგილს დაგვიბეჭდავენ ჩვენ გეწოდებულ ინვოის დეკლარაციას, მერე მივალთ ნებისმიერ კომერციულ ბანკს და გადავიხდით. მაგრამ რაც შეეხება კიდევ ერთ განბაჟებას, კიდევ ერთ მომენტებს დავაზუსტებდი, რომ აქ არის გარკვეული დაშვებები, რომელიც არ ექვემდებარება, რომლის დროსაც არ ექვემდებარება განბაჟებას, თუ ესა თუ ის პროდუქტი 300 ლარს აღემატება. ანუ არის მომენტები, როდესაც რამოდენიმე პროდუქტი შევიძინეთ ერთიანად სხვადასხვა მაღაზიებიდან და მათი საერთო ჯამური ღირებულებამ შეადგინა 300 ლარს მეტი, მაგრამ ეს პროდუქტები ჩამოვიდა სხვადასხვა საიტებიდან, არაერთი საიტიდან, სხვადასხვა რეისით და ჯამში შეიძლება 300 ლარი ზღირდეს და მეტი ზღირდეს, მაგ შემთხვევაში ეს პროდუქტი არ ექვემდებარება განბაჟებას. ერთ საიტზე შეძენილი, საზღვარზე შემოვიდა ახალი პროდუქტი. შეიძლება ერთ საიტზეც იყოს შეძენილი, მაგრამ სხვადასხვა რეისებით თუ ჩამოვიდა, ანუ არაერთი არ მაშინაც არ ექვემდებარება. თუ ერთიანად შემოწუს შეიძლება. მაგრამ ეს წონა რამდენი იყო, რომ 30 კილო, მაგრამ ისე ნებისმიერ კილო ნახევრიანსაც ეს კომპანია, რომელიც ჩამოდის, მას უხდით ხო უკვე წონის? ხო, ამ ტრანსპორტირების კომპანიას. რამდენია დაახლოებით, აი აქ როგორც წესი აღინიშნება მოცულობითი წონით და რეალური წონით, ანუ ეს დამოკიდებულია უკვე კომპანიაზე, რომელი როგორ აღიქვავს და რა პარამეტრებით სარგებლობს. როგორც წესი კილოგრამი სადღაც 7 დოლარი ღირს საშუალო ფასი, ანუ მე ყოველ შემთხვევაში იმ კომპანიით, კი, იმ კომპანიისას მე სარგებლობ კილოგრამი 7 დოლარი ღირს მაგალითად, მაგრამ ხო და ეს როგორია? ეს რაღაცა კაი ეგ იქნება. მაგაზიაში რა არის რომელი შოპინგი? მე რატომაც მირთულდება ეს ონლაინ შოპინგის თემა, იმიტომ რომ მერე მაინც რაღაც იმდენი ხარჯი გემატება ერთი შეხება. არანაირი ხარჯი არ არის. მაგალითად, ერთი ჩვეულებრივი ფეხსაცმელი რო გამოვიწევთ, ამ ფეხსაცმლის საშუალოდ ფეხსაცმლის წონა არის დაახლოებით 9 კილოგრამი. ანუ რეალურად ჩვენ შიპინგში მე ვიცი რომ შეიძლება იმის მითითებაც, რომ უყუთოდ გამომიგზავნეთ თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, ნებისმიერი სახით შეგვიძლია მიუთითოთ, ეს დამოკიდებულია ჩვენზე. ან უყუთოდ გამოგზავნა უკეთესია, რადგან წონაში უგიმცირებს და მოცულობით წონასაც ამცირებს, შესაბამისად ტრანსპორტირების ხარჯიც ნაკლებია. ერთი რაღაცას აღნიშნოთ რა, იქ რო ყიდულობ თქვა კარგ ფეხსაცმელს აკაურ ფასთან შედარებით, არა, გაცილებით კი არის, ეს არის ბანდიტიზმია ჩვეულებრივი რა, იმიტომ რომ შეიძლება 150 და 200 ლარის ნაკლებიც კი დაგიჟდეს რაღაცა კომფორტული ინტერნეტი. ბენდულ ტრანსაცმელზე განსაკუთრებით ძალიან დიდი სხვაობაა საქართველოს არსებულ ფასში. მიტებო, ეხლაც ერთი რაღაცა ნეგატიურიც იმას ხარ, თქვათ მოხდა გზაში და აი რაც მსმენია იმას გეუბნებით, არ ვიგონებ. გზაში დაიკარგა. გამოვიწერე ლურჯი, ჩამომივიდა წითელი. ჩემ მეგობარს ჩამოვიდა სხვადასხვა ზომის ფეხსაცმელი, მაგალითად 1.37, 1.38. აი ესეთ შემთხვევაში რა უფლებები გვაქვს ჩვენ? ანუ ეს ამ შემთხვევაში ეხება არ არის თქო ბანკის პრობლემა, რომელმაც თქო ზომაში შენ ანგარიში გადა მან ჩამოგაჭრა, იმიტომ შენ გაქვს ჯერ ურთიერთობა ვებგვერდთან, საიდანაც იცი თქო Amazon-ი ცნობილია. ხო, აი გვაქვს თუ არა eBay-სთან Amazon-ი? PM-ი არის ცნობილი ვებგვერდი, თქო eBay-ი იგივე, რომელიც PayPal-ის სისტემის შემოსვლის შემდეგ
განსაკუთრებით აქტუალური გახდა საქართველოში. Am webguard-ები, am ეს webguard-ები ძალიან ყურადღებით უდგებიან მოხმარებელთან ურთიერთობას. შესაბამისად, შესაძლებელია რომ თქვა თუ webguard-ი დაუშვებ შეცდომას, მივწეროთ ელექტრონული ფოსტით მეილი. Tu englezuri arici, scot, o harbe mașele vor vine da ihmaros, cartul a textii ucar n-a fost de man, gada utar, asta e textul micelor, copila, șem tu arăt, gama usore biat, seti, da, a se ve tu scot, ciamucera mohta, tanhis da, antanha da, icar gana, asta am ce să zic, vedea, scot, tanha da, bruno, a se ve banke, birogor, se si, pinda pirari, remenual de bule, bast, scot, tu arăstori tranzacție mohta, nu arăstori ciamogecera, tanha, magram, ce să zic, vedea, baratis, da, masă, gata, se bulia, angarișis, dazgueva, da, tanhis dazgueva. Romelii s-au cunoscut confortul, ești el, băieți, cu argiș, zviri, mă gândeam, colo și-l cunoști, rom țari, cu zbarati dazgueuli. Tu, ragați, arăți ora ce am o gaceră, romelii mei, webboard, ma, banc, ma, gargoli, pas cu zgheva, ma, unde ai, cu strom, cu ce ni barati, nu, ragați, am arăți ora, hackerul a dat, așa, șemde, șen, hackeri, ca elementul a dat, uite, sau cum, oela, cam un stil, hackeri, bisca, sau, nu, unde ai zis, nu, organizația, vincioni, tu, ca te sangali și mocța, barati, da, guim, zate, da, tiki, tronc, șirat, ca migiera, mai, oela, site, oela, bar, Sara registrează, să arigeps, dar și eu n-acones rânsa concretul iparati, sunt mizmuli de costat, Adrei, PayPal sistema, eBay stand. PayPal sistema. Esaris, PayPal și eBay stand, dacă aș trebui, sistema PayPal sistema, esaris, ce au lebrui, s-a gădat o sistemă. Am chat, pentru PayPal, iar sigur, plasticul iparati, ogont, romel, s-ar să-l scoată, hot, electronul, da, realul, fizicul, ce s-a gădat. Rogor, nu, condes mei. Atcom, da, nu, PayPal sistema, PayPal, dacă aș trebui, eBay stand, eBay site, nu, esaris, PayPal, bă, ce ar putea să-l pierde, internet, aukțiunim, și da, ulaze țarmatebule, dar și am zis, SBS aukcioni, rebulul de sagă dacă sistemul, schodam, hod, PayPal, da, sarteșor sub barat, nu se tocat americul barat, sau britanul banc ebis barat, sau americul banc ebis barat. S-am zis, harut, cartul banc ebis barat, ar rebulul, dar nu ar, se tocat ar aghiare, da, s-am zis, harut. Magram. Echlau pe oriat este tot chemat de Lidan, PayPal sistema, și mă uite Sakartvelosit. Anu realurat, PayPal ma aghiara Sakartvelos banke bis realurat. A me raund au knara. Ara pe raund au knara, anu ce nu da ui gotez PayPal, am PayPal zi dau registrede, ce au nebriuat. Da, chatualet ro, ce un PayPal de tu ar da registrele buli, es PayPal iar ce un e greț o de buli sapule. Anu ne bis mer saide sa ce un da gui harde bagamut era, ce un am PayPal is angaris mi uti tept ro, me am amatui gadahta sua horcele bara bara tit. Vogur să Gheorghe Dzega n-a xena ro monatse mi unda șeu cu anu TSS. O viza master card de America, da, ar și gua. Ce un zbara sua registre PayPal. PayPal. Ibato, ce un zbara sua registre PayPal, da, im PayPal is meșobi, ce un cu ne bis meri saide, dar mă vaxten ne bis meri produsul este zis. Anuies PayPal de dar registrează supriate sau bai sarisro. Am am sistemul sa aux. Titic mi s-a otchmuzat schramet. Iteli schramet sa de procente. Dat subobis garantie. Anu misi gata cu isa set cu at precedente bie albat. Website-ul nostru este PayPal. Website. Zeta ik tau registrează. Iba tot. PayPal com de ce vedeți misi instrucție bizaliam beuri arse us internet sivce ce vizile. Mă uiți eu tungne băut pe scad, nu gizam, dar are problema. Anum tavarie, tau registrele, da, es chatole, ce nu e electronul, sapuli, ar omis mișovi, ce nu e ne bismeri să aibă, nu e vaci. Mere, e dus drăsu, că tau era acolo, prășe cu anul. Ah, mare, da, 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 mere parati PayPal de dava pe registrări. Mere vitvalo este mira cu ea. Mere dolar zău da da iho. Angajat doar e bica movita de tavi de sat gas cuțaș pe dava curda. Mere își sunt. Dar nu e din situație. Sat mi-ți dă. Livo și șenta de stat. Nu mă iau absolut pe la magazia. Egit disconfort mă îngoni jobia. Ega țarmodi. Mi se pare. Are are. Și nu țarde mancanași. Ho, mă mesmi. Are zoti. Am să țarim și si are. Lilo și rata. Vețerti. Mama cați ver gaigeps am am proceduris, așa să zic, șoinierebas, rodesets. Șezi har lamez magazieaში. Rilshi. Albat șe Liloshi. Mama cați ra șeuzle, ți gaigeps. Mizome, mizome bis. Mizome bis șoinierebas. Mizome bis șoinierebas. Ეგეც ერთი ხერხია. Sarkestan. Თავი დამალე.
Chiar, magram, as megobre pe romle, bici stres, treps, dar am epsat în element, si harulit, imi se picture, odis ceamava, amenetita, amenetis kaxna, udris, ai pavșa, bașirom, dilitorus, pavui, sa ciucar sa vede vina, zis, hastarom, da, am ucut, ai tal, povita, Mă duc.